დაუშვებელია თბილისს ბათუმის მსგავსი ტრაგედია ემუქრება. ასეთ მძიმე შეფასებებს აძლევს ადგილობრივი მოსახლეობა და სპეციალისტების ნაწილი პროექტს, რომელსაც წინააღმდეგობის მიუხედავად მერიამ, მწვანე, შუქი უკვე აუნთო. ავლაბარში ქეთევან წამებულის ქუჩაზე მრავალფუნქციური სავაჭრო სივრცის მშენებლობა ირგვლივ მცხოვრები მოსახლეობის თქმით ისედაც ავარიულ კორპუსებს საბედისწერო საფრთხეს მოუტანს. საჩივარი პროექტის წინააღმდეგ შეტანილია, თუ მერია ნებართვას არ გააუქმებს, ათეულობით ოჯახი ავლაბარში აქციაზე გასვლას გეგმავს. ამ ბანერს მტვერს მალე გადაწმენდნენ. თბილისის მერია, მოსახლეობის პროტესტის მიუხედავად, ავლაბრის მეტროს გვერდით, საცხოვრებელი კორპუსის წინ, სავაჭრო ცენტრის მშენებლობის ნებართვა გასცა. სწორედ ამ მოედანზე აშენდება სამი სართული ზევით და ორი მიწისქვეშ. ასეთი იქნება ის მულტიფუნქციური სავაჭრო სივრცე, რომლის აშენებაც ქეთევან წამებულის ქუჩაზეა დაგეგმილი. პროექტის დეტალები ჯერ კიდევ თანხმდება. მშენებლობის ნებართვა კომპანია APS-მა მიიღო, თუმცა სამუშაოების დაწყებას ამავე ქუჩაზე მდებარე ავარიული კორპუსის მცხოვრებლების საჩივარი აფერხებს. მოსახლეობა მშენებლობის ნებართვის გაუქმებას ითხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ბათუმში მომხდარი ტრაგედიის თბილისში გამეორებას არ გამორიცხავენ. 15 მეტრამდე არის საუბარი, რომ 15 მეტრის უნდა შეადგენდეს, მაგრამ და მიწის ქვეშ კიდე 12 მეტრი თუნდა, ანუ ორი სართულიანი მიწის ქვეშა სადგომით უნდა გაკეთდეს. ჩვენი კორპუსი არის ავარიული. ორჯერ აქვს გამაგრება ჩატარებული. ძალიან ცუდი იქნება და ბათუმის ისტორია განმეორდება. ექსპერტიზა ჩატარდაო და მოიყვანეს მოწმეთ თავისივე ფირმის ექსპერტი, წარმოიდგინეთ. ყოველდღე მიუღებელი დაუშვებელია და მთელი ხალხი, მთელი სახლის, ხო, მოსახლეობა ყველა დადგება ამის წინააღმდეგ. აი ეს მზარი კი დიდი ხანია არსებობს, მაგრამ ბოლო დროს ძალიან გაფართოვდა. ისედაც ავარიულ კორპუს დამატებით პრობლემებს მიმდინარე საგზაო და სამშენებლო სამუშაოები უქმნის. მოსახლეობა არენდობა იმ ექსპერტიზის დასკვნას, რომლის საფუძველზეც მშენებლობის ნებართვა გაიცა და დამოუკიდებელი სპეციალისტის დაქირავებას აპირებს. უსაფრთხოებასთან დაკავშირებით კითხვებს აჩენს პარკინგისთვის განკუთვნილი მიწისქვეშა სართულები, რომელიც ავლობრის მეტროს გვირაბის თავზე განლაგდება. სახლი ავარიულია, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ გრუნტის წყალია და კიდე უმთავრესი მეტროს ხაზები გადის, კანონს თვითონ ქმნიან და რასაც უნდა იმას აკეთებენ ფაქტიურად და მე ვხედავთ რეზულტატს. ჩვენ ხო ყველანი ვხედავთ რეზულტატს, საქმე მაგაშია. ვხედავთ, რომ ინგრევა, ვხედავთ, რომ ძლივს დგას, ავარიულია. ამის მე რა უნდა დავიჯეროთ? ამ პიროვნებას, ვინც აპირებს აშენებას ამ მოლის, აქვს დასკვნა, მაგრამ აქვს დასკვნა საკუთარი ექსპერტის და საკუთარი ფირმის, რაც ჩვენ არ გვაწყობს. და ახლა ვართ ესეთ სიტუაციაში, რომ გვაქვს შიში, რომ კორპუსი ჩაინგრევა, როგორც ეს მოხდა ბათუმში. ავლაბრის მოედანზე სავაჭრო ცენტრის აშენებას 2013 წლიდან ცდილობენ. თუმცა თბილისის მერიის კულტურული მემკვიდრეობის საბჭო დაინტერესებულ ინვესტორებს ქალაქის ისტორიულ არეალში მსგავსი ტიპის თანამედროვე პროექტებზე უარს ეუბნებოდა. ახლაც საბჭოს სამმა წევრმა წარდგენილ პროექტს მხარი არ დაუჭირა. ხმები ორად გაიყო. სპეციალისტების წინააღმდეგობის მიუხედავად სხდომის თავმჯდომარემ, მერის მოადგილე ანდრო ბასილაიამ, საკითხი ინვესტორის სასარგებლოდ გადაწყვიტა. დატვირთვას ვეღარ გაუძლებს ის ადგილი მანქანებისას და გარდა მანქანების დატვირთვისა ნუ დაგვავიწყდება სივრცითი აქმა, რაც სრულიად გამანადგურებლად მუშაობს ჩვენ ფსიქიკაზე. გამორიცხული ამას არც ერთი ანბანის მწოდნე სპეციალისტი ამაზე თანხმობას არ გასცემდა, თუ ჯიბეში არ ჩაუცვერი რაღაცა პირადი ინტერესი არ აგაქვს. თბილისის მერი აცხადებს, რომ მშენებლობა წესების დაცვით მიმდინარეობს. წარმოდგენილი პროექტი კი კომპრომისული ვარიანტია. ოპოზიციასა და სამოქალაქო სექტორში დაგეგმილი მშენებლობის გამო მორიგ სატრანსპორტო კოლაფს აანოსებენ. ფაქტობრივად ეს იქნება ერთის ხრივ საცობების წყარო, მეორე ხრივ მეტროსთვის იქნება საფრთხის შემცველი, მეტროს უსაფრთხო ფუნქციონირებისთვის და მესამე ეს არის კიდევ ერთი მერიის სავარაუდო კორუფციული ინტერესი. ავლობრის მოედნის და წამებულის რეაბილიტაციის შემდეგ აქ გამტარიანობა მცირდება დაახლოებით ორჯერ და მსგავსი სავაჭრო ცენტრის ჩადგმა მჭიდრო დასახლებულ ტერიტორიაზე კიდევ უფრო გაართულებს გადაადგილებას და სრული სატრანსპორტო კოლაფსი იქნება. ნაცვლად იმისა, რომ ავლობრის მოედნის
განვითარება დაკავშირებული იყოს მის ძველ ისტორიულ იერსახესთან, ჩვენ ხედავთ, რომ ხდება სრულად შეცვლა აი ამ ტერიტორიის და მასზე ახალი შუშის სამსართულიანი შენობის განთავსება. 2008 წელს იქნა ეს მიწა გასხვისებული. რა თქმა უნდა, მშენებლობა განხორციელდება ყველანაირი კულებებით. ისე არანაირი გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული, რომ ყველაზე მთავარი უსაფრთხოება იყოს დაცვა. ადგილობრივებმა თბილისის მერიისა და კომპანიის წარმომადგენლებს საჩივრის შინაარსი გასულ კვირას გააცნეს. ახლა არქიტექტურის სამსახურის საბოლოო გადაწყვეტილებას ელიან. თუ მერია კომპანია APS მშენებლობის ნებართვას არ გაუქმებს, ქეთევან წამებულის ორ ნომერში მცხოვრები 160 ოჯახი ავლაბრის მოედანზე პერმანენტულ საპროტესტო აქციებს გამართავს.